კაფესის კეცი იყო ამირანი მიჯაჭვული, ყვავილანი ეხვეოდა, დაფლეტილი ქონდა გული. ქვეყნა ცეცხლის მოტანისთვის გულს ცეცხლი არ გნევდებოდა და რაღაცა მანქანებით წყლული ისამთელდებოდა. ქონდა ჯიში მოთმინება, არც ფერსა და არც ოხრიდა, უსამართლო ძლიერებას მონურად კეთს არ უხრიდა. ბოლოს მაინც გამარჯვება დარჩა, ყველა გაალაცა და ის ღვაწლი მაგალითად მიწის შვილთა მან გადმოსცა. კავკასიის მაღალ ქედზე მიჯაჭვული ამირანი არის მთელი საქართველო, დაფლები კი ყვავილოვანი. მოვა დრო და თავს აიშვებს, იმ ჯაჭვს გასვენს გმირთა გმირი. სიხარულად შეეცვლება ამდენი ხნის გასაჭირი. ქონდა ჯიში მოთმინება, არც ყვერსო და არც ოხრიდა, უსამართლო ძლიერებას მონურად კეთს არ უხრიდა. ბოლოს მაინც გამარჯვება დარჩა, ყველა გააოცა და ის ღვაწლი მაგალითად მიწის შვილთა მან გადმოსცა. მოვა დრო და თავს აიშვებს, იმ ჯაჭვს გასვენს გმირთა გმირი. სიხარულად შეეცვლება ამდენი ხნის გასაჭირი. ქონდა ჯიში მოთმინება, არც ყვერსა და არც ოხრიდა, უსამართლო ძლიერებას მონურად კეთს არ უხრიდა. ბოლოს მაინც გამარჯვება დარჩა, ყველა გააოცა და ის ღვაწლი მაგალითად მიწის შვილთა მან გადმოსცა. კავკასიის მაღალ ქედზე მიჯაჭვული ამირანი არის მთელი საქართველო, დამტები კი ყვავილოვანი.